სალამი მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას. ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები და ჩვენ ამ კითხვით და ლოცვით დავასრულებთ 46 ნაწილს, რომელიც 2000 წლის 14 მაისს ჩაიწერა. შემდეგი კითხვა სვავს, როგორც ეთყობა დავრდომილი პიროვნება, რომელიც სავარძელზეა მიჯაჭვული და სპეციალური ყუთის მეშვეობით სვავს ამ კითხვას. და ამიტომაც ეს ცოტათი უცნაურადაც მეჩვენა მე, როდესაც კითხვა-პასუხები იყო გადათარგმნილი და მე გავარკვიე თუ რაზე იყო ლაპარაკი. ახლა მოусმინოთ ამას ჩვენ. ეს თქვენი მეგობარია რენდი ჰორტონი, როგორც იცით, და ის აღფრთოვანებულია, რომ დღეს საღამოს მას მიეცემა საშუალება, რომ ბოლო კითხვა დასვას და თქვენ გაცეთ პასუხი. და გთხოვთ ყურადღებით მოусმინოთ რენდის ლაპარაკს, რომელსაც უნიკალური გზით გაიგებთ. ეთყობა პიროვნებამ ჩართო და ასმენიებს ან დისტანციურად ჯონ მაკარტურს, ან კიდე იქ არის და ესე სვავს კითხვას. კეთილი გისმენთ რენდი ჰორტონი. ჩვენ აქ თქვენთან ინფორმაციული საკვების მისაღებად მოვედით. თქვენ პირადად ჯონ, საიდან იღებთ თქვენს ინფორმაციულ საკვებს, რა წყაროებიდან და რითი სარგებლობთ. დიახ, გავიგე, გმადლობთ რენდი. რენდი და მისი მეუღლე ჩვენი კარგი მეგობრები არიან და მასაც ყავს სოფლიოში ძალიან ბევრი მსმენელი და მას აქვს ერთ-ერთი უდიდესი ხმა ქრისტიანობაშიც. და ის ზუსტად იგივე როგორც სტივენ ჰოკინგი, კემბრიჯის პროფესორი, ამ პატარა აპარატით სარგებლობს. ეხლა კითხვა, საიდან ვიღებ ინფორმაციას? მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ბევრ წიგნებს ვკითხულობ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, წმინდა წერილს, ბიბლიას და კომენტარებს. სინამდვილეში იშვიათია დრო, რომ მე რაღაცას მუდმივად არ ვკითხულობდე. ჩემი გონება და ყოველთვის ქონდა ძალიან დიდი მადა ინფორმაციის შესრუტისათვის. მე ძალიან უბრალოდ მიჭირს დავდგე და სივრცეში ვიყურო. ყოველთვის რაღაცას უნდა ვკითხულობდე, ყვებო ჩემი გონება. ყოველთვის რაღაცის ათვისება მჭირდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს იქიდან მოდის, რომ მე მიყვარს კითხვა. ძალიან მიყვარს კითხვა, წიგნების კითხვა, ჟურნალების კითხვა, სტატიების კითხვა. როდესაც სამსახურში ხარ, ისეთში რენდი როგორიც მე ვარ და ვარ მქადაგებელი, ეს გარკვეულ დონის სასოწარკვეთილებაც არის. წარმოიდგინეთ, ყოველ კვირას ყოველთვის რაღაცა უნდა ქონდეს სათქმელი. ამიტომ ჩვენ მუდამ ამ მოცემულობაში ვართ. რადგან ვიცი, რომ კვირა მოდის და თქვენ ყველანი აქ მოხვალთ და ელოდებით ჩემგან საუბარს. ამიტომ უბრალოდ იძულებული ვარ მუდმივად ვიკითხო და საოცარია, რასაც ვითვისებ, ზოგჯერ ნაწილებად, ზოგჯერ მთლიანად. ალბათ კვირა დღის მსგავსი ქადაგებისთვის, მაგალითად დღეს დილით, ალბათ 15-20 კომენტარი წავიკითხე ამ მონაკვეთზე. და შესაძლოა ეს იყო რამდენიმე კიდევ თეოლოგიური წიგნი. წავიკითხე წიგნი სახელწოდებით ქრისტეს დიდება პიტერ ლუისის ავტორობით. წავიკითხე კრეიგ გლიკმანის კიდევ ერთი წიგნი ქრისტეს ცნუნებაზე. როი ზაკის მიერ დაწერილი ქრისტეს ცხოვრების შესახებ სტატიების ანალოგიაში წავიკითხე სტატია, რომელიც კონკრეტულად ქრისტეს ცნუნებას ეხებოდა. კერძოდ ქრისტეს ცნუნებაზე კიდევ სხვა წყაროები წავიკითხე. გეოგრაფიის შესახებ რამდენიმე ნაშრომი წავიკითხე უდაბნოდ წოდებულ ტერიტორიაზე. ასე რომ თქვენ უბრალოდ ითვისებთ და ითვისებთ. და რაც ერთგვარად გადაჭარბებულად შედეგს მიიღებთ, ეს არის ერთგვარი მერე გადანაწილება ხდება. თქვენ დაახლოებით 1000-ს მიიღებთ იმისას, რასაც თქვენ ამ კომპიუტერში ჩადებთ. და ეს კომპიუტერია ჩემ ყურებს შორის მოთავსებული ეს ჩემი თავი. იმიტომ რომ მე ყოველ კვირას ქადაგებ რენდი, ყოველ კვირა უნდა ვიკვებო და ვჭამო. ყოველ კვირა უნდა ვიკვებო. და ეს ერთ-ერთი დიდი რამეა და ეს ნიჭი რაც ღმერთმა მე მომცა. ქადაგება აუცილებლად სწავლის აუცილებლობას განაპირობებს. ამიტომ მაქვს უკვე იძულებითი სულიერი განვითარების გეგმა. თქვენ მაიძულებთ ამას, თქვენ ყველანი,
რათა შევძლო მერე თქვენი გამოკვება და ამისთვის მე ღმერთს ვადიდებ. გასაგებია? დიახ, მადლობ ჯონ პასუხისათვის. მოდით ახლა და ყველამ ვილოცოთ და გაგიშვებთ, გვერწმუნეთ რომ უფალი ამ კვირაში თქვენ ძალიან დაგვეხმარა. მამაო, რამადლიერები ვართ იმისათვის, რომ შენი სიტყვის ესეთი შემოსვლა ჩვენს გულებში გვაძლევს სინათლეს, რათა ჩვენ კითხვებზე პასუხის გაცემა შევძლოთ. გმადლობთ ამ ძვირფასი ადამიანებისათვის და იმ ჭეშმარიტებისათვის და იმ სიყვარულისათვის, რომელსაც შენ იძლევი. გთხოვთ გამოიყენოთ ისინი უფალო, აკურთხოთ ისინი, გახადოს ისინი თქვენი სიტყვის ერთგულ ხალხად, დააკმაყოფილოთ მათი გულების შიმშილი ჭეშმარიტებით, უფალო ლოცულობთ რომ აღზარდო ჭეშმარიტების მასწავლებლები და გააჩუმო და დაადუმო ისინი, ვინც ასწავლის ერესს და გზიდან აცდენს ძალიან ბევრ ადამიანს. მამაო, ჩვენ ლოცულობთ რომ კოლეჯისა და სემინარის კიდევ სხვა კარგი ახალგაზრდები აღზარდო და მოგცე ახალი თაობის ღვთისმოსავი მასწავლებლები. ჩვენ ვიცით რომ არის ძალიან ბევრი უსაქმური ენა, მატყუარა ენა, როგორც ეს პავლემ თქვა, რომელთა პირიც უნდა დაადუმო, რომლებიც თელ ოჯახებსაც ანგრევენ და ასწავლიან იმას, რაც არ არის კეთილსინდისიერი, ფულის მოგების მიზნით. და ყველაფერი, რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ უფალო, ამ შემთხვევაში არის რომ ვილოცოთ, რომ ჩვენ დაადუმო ეს ადამიანები და აღზარდო ადამიანთა ისეთი თაობა, რომლებიც ასწავლიან უკვე სხვას ჭეშმარიტებას და გვაქცევენ ჭეშმარიტების მოყვარულებად. და არა მხოლოდ გვიყვარდეს ის და გავიგოთ ის და ვიცოდეთ და ვისწავლოთ, არამედ ასევე ვიცხოვროთ მისით. გმადლობთ ამ შესანიშნავ დღისათვის, რომელიც ჩვენ გვაჩუქეთ და ახლა აკურთხეთ ჩვენი ზიარება და ჩვენი დანარჩენი კვირა დღე. იესო ქრისტეს სახელით. ამინ.